ახლა კი თევზის იშვიათი ჯიშის ხელოვნურ პირობებში გამოყვანის პროცესზე მოგიყვებით. სახეობა, რომელიც თევზი ქირურგის სახელით არის ცნობილი, ბათუმის აკვარიუმის ახალი ბინადარია. რა პირობებში მოხდა გარა რუფას გამოყვანა? მარიამ ხაბაზი მოგიყვებათ. ეს პატარა არსებები ბათუმის აკვარიუმის ახალი ბინადრები არიან. გარა რუფა ხელოვნურ პირობებში რამდენიმე დღის წინ გამოიყვანეს. გვიყვებიან, რომ ამ სახეობის გამრავლება იშვიათი მოვლენაა. თევზისთვის შესაბამისი პირობების შესაქმნელად სპეციალური აკვარიუმი დამონტაჟდა. შეირჩა სამი წყვილი, ისინი საინკუბაციო სივრცეში მოათავსეს და რამდენიმე თვის განმავლობაში აკვირდებოდნენ. გასამრავლებლად ვიცოდით, რომ ძალიან რთული იყო. ამიტომაც ექსპერიმენტებს ვატარებდით, გასამრავლებლებს ვამდით აკვარიუმში, სადაც არავითარი მცენარე არ იყო, არავითარი შედეგი ვერ მივიღეთ და შემდეგ გადავწყვიტეთ მცენარეების აკვარიუმში, რომელიც განსაკუთრებით დიდი რაოდენობით მცენარეები და მრავალი სახეობის მცენარეებია, ჩაგვესვა იქ. ბოლოს მივაგენით იმ წერტილს, რომლის დროსაც გარა რუფა შესაძლებელია გამრავლდეს და ასე ჯერჯერობით, არც ისე დიდი რაოდენობით, მაგრამ მთავარია, რომ მიღებული იქნება გარა რუფა. ამის შემდეგ ჩვენ გაგვიადრდება მასთან მუშაობა. გარა რუფა ცნობილია, როგორც თევზი ქირურგი. სახეობა გავრცელებულია ახლო აღმოსავლეთის წყლებში. თევზ სხვადასხვა დაავადების სამკურნალოდ იყენებენ. ბათუმის აკვარიუმში გარა რუფა 2 წლის წინ შემოიყვანეს. ბათუმის აკვარიუმში სხვა მრავალ სახეობებთან ერთად არის ერთი საინტერესო თევზი, რომელსაც გარა რუფას უწოდებენ. სხვანაირად თევზი ქირურგი. ეს თევზი გავრცელებული არის ახლო აღმოსავლეთში, როგორიცაა სირია, თურქეთი, ერაყი. ის ადამიანის ორგანიზმზე ზემოქმედებს გარკვეულად, აცილებს ფტარ უჯრედებს, შემდეგ ნერვულ სისტემაზე დადებით ზეგავლენას ახდენს და ზოგიერთ დაავადებებსაც კი არჩენს. ბათუმის აკვარიუმი 1966 წელს დაარსდა. აქ ტროპიკული წყლების, შავი ზღვის, აუზისა და საქართველოს მტკნარი წყლების 70 სახეობის ბინადარია წარმოდგენილი.